მადლობა, მინდა გეცხადოთ, რომ ბატონი დავითი გორელიც მათ შორის. და გამოჩნდა კიდეც გორის სიყვარული გადაღებულ კლიპში. საგანგებოდ მინდა აღნიშნო კიდევ ერთხელ თბილისიდან ჩამოგზავნებული პოეტების დაფასება. ბატონი აჩიბო ალექსიშვილი ყოველ ლიტერატურულ საღამოზე ჩვენს გვერდით არის და ათასი მადლობა მინდა უთხრა მას ამისათვის. ჩემო ძმაო, მე ვერ მოახერხე ვერასოდეს თქვენთან ჩამოსვლა, თქვენ საღამოზე დასწრება, ბოდიში მინდა მოგიხარბოთ ამისთვის, მაგრამ თქვენ ეს გულში არ ჩაგიდვიათ და აგერ ყოველ საღამოზე ჩემს გვერდით ახალ და ამისთვის უღრმესი მადლობა. ასევე უღრმესი მადლობა იაეგერს, რომელსაც გადავცემ შემდეგ სიტყვას, ნანი გულბანს და ყველას, ვინც ჩაუბრძანეთ, ყველას დიდი მადლობა. სიტყვის მზად არა ვარ, მაგრამ ბატონ დავითზე რო ელაბარაკო, ალბათ სიტყვის მომზადება არ საჭირო. ესეთი ადამიანია, ესეთი მამულიშვილია. ოეთი და რა ვიცი ეს სულ შეშედის ის ყველაფერი, რაც დღეს მოვისმინე, რაც წამიკითხავს და საერთოდ ღმერთმა დაგროსოთ თქვენი ოჯახი და ღმერთმა გაგახაროთ. და მე მინდა ერთი პატარა საჩუქარი მოგართვათ, მე და ნანი გულბანისა და იმსახურეთ, ასე ვთქვათ, ისეული გამგრძელებელი ხართ და ასე ყველანაირად, აი სული და გული თვითონ პირდაპირ, რომ აი თქვენაირი ადამიანები გააგრძელებენ იმდენ საქმეებს, რომლებსაც აკეთებდნენ ჩვენი უდიდესი მეფეები და ასე შემდეგ, ღმერთმა დაგლოცოთ. მიყვარს ფერი ნათელი ხატთან დანთებული სანთელი, ჟამი გვაქვს მეტად მწუხრის, დრო აღმერთთან მუხლის მოყრის. ღმერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. მართლაც უდიდესი საჩუქარია ჩემთვის ყველაზე საყვარელი მეფის, ანუ ყველაზე დიდი ქართველი მეფის. უღრმესი მადლობა. ახლა კი სცენაზე მინდა ვთხოვო ჩვენი გორის ლიტერატურათა და ხელოვანთა კავშირის, საქართველოს მწერალთა კავშირის, საზოგადოება ბანოვანის აქტიურ წევრს ქალბატონ მერი მარწყვეშვილს. როგორ იქნება, რომ დღეს თავისი გამოსვლით, თავისი მშვენიერი ორატორული ნიჭით არ დაგვიმშვენოს დღევანდელი საღამო. დათოს უკვე გიულოცეთ წეღან დაბადების დღე და მინდა რა გავიხსენო. საფრანგეთის სიმბოლოდ მიჩნეულია ვიქტორ ჰიუგო ნაპოლეონ ბონაპარტესთან ერთად და მას ნათქვამი აქვს: ქვეყნის სიდიდე მისი ლიტერატურით იზომებაო და სავსებით ვეთანხმები ამ მოსაზრებაში. რომ არ არსებობდეს პოეზია, მსოფლიოს სისხლის ღრა წალეკავდაო. პოეზია კაცის გრძნობებს აკეთებს შობილებს და ასპენდაგებს. ლაგმავს მისგან ბოროტ ინსტინქტებს, ხოდა ხებრეს აქცევს გულში ლანგელოზად და ლაჩავს გმირობისკენ მოუწოდებს. მე პოეზია კაცობრიობის გვირგვინად მიმაჩნია ნამდვილად. ეხლა მე პოეზია წარმომიდგენია ერთით მღელვარე ზღვად, რომელშიც პოეზიის მდინარეები ჩაედინებიან. ამ პოეზიის პატარა შენაკადად ჩემი თავით მიმაჩნია, მაგრამ დათო ახლოური, გახლავთ ამ პოეზიის მდინარეში ერთ-ერთი ძლიერი შენაკადი ჩემო ბატონო. ჩემო დავით, მინდა დიდხანს სიცოცხლო, არასოდეს შენ კანონი არ მოცდენილიყოს. ეს კეთილ შობილება და უბრალოება, რომელიც დღეს გაქვს, მინდა სამარადჟამოდ შეინარჩუნო. და დათოსი იცის, რომ მე ძალიან ბევრი ლექსი ვიცი, მაგრამ ერთ-ერთს მოგახსენებ ეხლა. შენს ხალხთან ვემხობი ასჯერ, სიმშვიდე წყურია როცა, უფალო რარიგად ტანჯეთ და მაინც გამშვიდად ლოცა. მზე შენით მზეობს და გვათხოვს, შენახა სამყაროს ხსნელი, ის რაც ვერ გითხარი გულში დღეს ვამბობ, შემიდე ცოლის უფალო, შემოდი გულში ღამე ვარ სინათლეს, მოდი ჩემი გზა.
ადრისკენ მიდის ცრემსაცავს ფერი და გემო დღეს შენი თუ არა სესიმშვიდი მიყვარხა უფალო ჩემო და ამოსახო ლეგო ძლიერო ამრავლე ამთიელი კაცის გელი და ჯიში უღრმესი მადლობა რადგან გენზე და ჯიშსია საუბარი დღეს ალბათ ერთ-ერთი იშვიათი გამონაკლისია რომ ახლოურები მესრებიან ამ საღამოზე და ორმაგად გახარებული და ბედნიერი ვარ რადგან ჩემი გვარის ხალხი ძალიან დაფარულია გარკვეული მიზეზების გამო თუნდაც იმ ოკუპაციის შემდეგ და თუნდაც მანამდე ძალიან ბევრმა დატოვა ის სოფელი სადაც ჩემი მესრებია ნასოფლარია დღეს ახლოურკარე და აი მეხარია რომ ჩემი ბიძაშვილები მოგვარეები ჩემს გვერდით არიან ხომ არ გვერდყვიან რამეს მე ახლოურს ვთქვით ახლოურების სახელით სიძეს მოუწია ახლოურების სიძეს გავასვლა ამჯერად დაშლილი და ფანტული და სულ ვიღაცისთვის საზოგადოებისათვის. თუმცა ჩემი თვალსაჩინო და ჩემი ჰორიზონტი მარტო ჩემი არ პირობითად ვიძახი დღევანდელი ქართული მოქალაქისა, საქართველოს მოქალაქისა დანარჩენ საზოგადოებას შლის და ანაწერებს, რომ იმისტი, ამისტი, აქამდელი და იქამდელი. ეს შეხვედრა დათოს იუბილე არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი იმისა, რომ არსებობს თემები, რის გარშემო ჩვენ ამ ვიღაცისთვის შეგვიძლია ვიყოთ ერთისტები და ერთ თემაზე შეთანხმებულები და ესე ალალად და გულწრფელად გავუგიმოთ და მივესალმოთ ერთმანეთს და არ გქონდეს არაფერი სადავო და დასახანჯილი როგორც ეს მამაკაცებიდან მოგდებს სამწუხაროდ რა ვიცი რატო. ხო და მეორე ნიშანი რაც აუცილებლად ხაზგასასმელია ალბათ და ალბათ ვინმე აღნიშნავდა ამას რომ მე დავასწრებ ხო იმას რომ სამწუხაროდ კომუნისტური პერიოდიდან და შეიძლება ადრეც იმის არ აქვს არ მეტიად არ აქვს მასალები ხშირი ხოლმე როცა ხელოვანი ადამიანები იძულებულები იყვნენ ან შეიძლება მოთხოვნილებას ყოფნით რომ რაღაც ითირამდები ემღერათ და მიეწუნათ იმ გაბატონებული კლასსა და ძალისათვის რომელიც სათავეში იყო მოქცეული და აი ამის ხარჯზე ხერხებდნენ რომ მე საკუთარი ხალხისთვის მიეწვნინათ ერთი ლექსი და ეს ძალიან სამწუხარო მოვლენაა და დავითი ჩემი აზრით ამითაც არის გამორჩეული და პატივსაცემი რომ ის ხარკს არ ეხდის და ის წერს იმას რაც ეწერება, რასაც გულისხმობს. აღსანიშნავია ისიც რომ სამწუხარო ჩვენი საზოგადოება არ არის მომდენებული რომ იკითხოს დღეს ეს ჩემ თავში აღმოჩენილი ძალიან ბევრი რაღაცა არ მომს თუნდაც წესით უნდა გქონდეს თუმცა შეიძლება ეს რაღაც პრობლემის ბრალი იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში დამნაშავეები ისევ ჩვენ ვართ, ყველაფერი იმაში რაც ჩვენ თავს ხდება და მე ვიცურებ რომ დავითის ლექსებში რაც შეიძლება მეტი რეალური ოპტიმიზმი იყოს და არა სევდა. რაღაც გოდერძი ჩოხელიც კი გამახსენდა რაღაც რამდენიმე ლექსის საკითხისას და ძალიან არ მინდა რომ გოდერძი ჩოხელის სინდრომი თუ არ ვიცი არა ეს მოვლენა არა როგორც ნიჭერებს არამედ განვითარებისა, რასაც რა ქართველმა ერმა საკუთარი გულწრფელობით, ინდიფერენტულობით, ასე ვთქვათ, მიუჩინა გზაყვარი, ესე მოხდეს ქართულ ხელოვნებაში. პირიქით, მე დათოს ვუსურებ, რომ ის რაც შეიძლება უფრო ხმამაღალი, ხმალშემართული იყოს, ძალიან იმედიანი და ძალიან ოპტიმიストური, იმიტომ რომ პრინციპში სხვა გამოსავალი ჩვენ არ ცნობთ და
მე არა ესე დანარჩენი ახლობლების ახალგობები ახლობლების როგორც წერა მოგაცხადეთ დოკი გაფჭვილი პირი ესე გულითადაც ალალად და ქართულად თუცა გამიუბილეს მრავალს დაგასწროს მერტმა წარმატებული უფრო მეტად და რეალიზებული სპორტში რაც შენ გულში სუფებს ერთ-ერთი პირველი ვინც შენს ლექსებს სისტემატურად კითხულობს და მე ვარჩევ ხოლმე და ვაანალიზებ ბატონი თეიმურას გაბანაძე. იარე ყველა ლექსის პირველი კითხველია შეიძლება ითქვას. და პირველი საუკეთესო შემფასებელიც. ჩემი მეზობელია, მეზობლად ცხოვრობ და მიწევს ქალაქში გამოსვლა, ჯერ მისი სახე უნდა გამოვიარო და რომ დამინახავს გამოდის სახე და შემდება და მესაუბრება ყოველ ახალ ლექს და ეს ძალიან ძალიან მახარებს და ძალიან მათქობს ასეთი ყურადღება და ასეთი დამოკიდებულება. დიდი მადლობა ბატონო თეიმურას და ალბათ ორიოდე სიტყვას გვეთქვით. მადლობა და სიტყვისთვის. მართალი კითხა დღეს არ ვფიქრობდი გამოსვლას, მაგრამ მადლობა იმით გიგდი რომ როგორც აქ გამოსვლებმაც ბრძანეს, როგორც მე ძალიან ბევრს აღამოსავალ თქვენსაც დასწრებული და ეს ციტელი ხაზები გაზდებს ყოველთვის იმას რომ გასაგებია არის არაჩვეულებრივი პოეტი, აი ეს გავიგეთ რომ არაჩვეულებრივი პროზაიკოსიც არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი ქართველი და ქართულად მოაზროვნე. აი ეს ყველაფერი ნებისმიერ ჩვენთაგანში და იმაჩიც, ვინც აქ არიან, არის ჩაბუდებული და მიუჩებელი. და გჭირდება ადამიანს, როგორც აი გჭირდება წყალი, გჭირდება საკვები, ჰაერი, სხვა ადამიანი, რომელიც დროდადრო გაგახსენებს, რომ შენ არახარ მიტოვებული, მიტოვებული არა ვარ ჩვენ არჩეთ ერთი ყოს პატრონი ზევიდან და ის ყოველას ჩვენ პატრონებს მაგრამ აი ყავს თანამოძმე, ყავს ადამიანი შენს გვერდით, ჩვენთვის მეგობარიც, ძმაც, დიდი ქართული გული რომ რომელიც შემახსენებს ხოლმე რომ აი ნახე არ დაგავიწყდება არასოდეს ქართველობა, იმიტომ რომ შენ გვერდზე ყავს დათვალყოფი. ჩემ დავით, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აი ამ შენიერ ქალბატონს, მერი მარწვეშვილს, რომელმაც რამდენიმე წლის წინ ჩვენი უწმინდესი საიუბილეო საღამოსთვის გამაცნო თქვენი თავი. და ამას მე ყოველ შეხვედრაზე ვამბობ, რომ ქალბატონი მერი დამეთანხმება, მაგრამ აი ეს მართლა ძალიან ძვირფასი საჩუქარი იყო ქალბატონი მერისგან ჩემგანი მოწუნილი. და გული და სული დაგმოცართ. ნამდვილად, მე თქვენი ლექსები აი წანა იძახდით და მე შეზებინოთ ვიმეორებდი უკვე. იმიტომ რომ ეს გახდა ჩემი ცხოვრების ნაწილი, ჩემი სულის ნაწილი გახდა. სახში მან მეუღლეს ვეუბნები, მაგრამ ეს აი ახალი ლექსი დაუწერია, ნახე დათო და ეგეთები უსმინე რა, აი ეს ხო დიდი ბედნიერებაა, რომ გვერდით ყავდეს ადამიანი, რომელსაც შეუძლია აი ეს ყველაფერი, რაც შენ ძალიან ბევრი და ესეთი ლამაზად მოიტანოს. გავცელოს გეუნებით მე გაუცებული ვარ ეს მართლა ფისაჩუქარი შეუდარია მე ახალს არაფერს არ ვიტყვი თუ ვიტყვი რომ შენ ახალ ძალიან დიდი ხარ უკვე ძალიან დიდი და მეთმა 43 კი არა 103-ის მოვალოჩინო შენთვის იმიტომ რომ შენ ამ ქვეყანას ძალიან შეიძლება ძალიან შეიძლება შეიძლება შენაერი ადამიანები და მე ვინატრები ამას რომ და ძალიან გაიჟღერა ისე რომ დაჩილება ბევრი შვილები უნდა დაიყოს შენგან ამ ქვეყანაში მოსიარულე რომ მე როცა ჩვენ აქედან ავმაღლდები და ზევი წავალთ იმათ მომდა გაარჯებული ჩვენი ცხოვრება და ჩვენი საქართველო ძალიან ძალიან მიყვარხარ თითელ ჩემოჯას ჩემს შვილებს ვაწყობ წაიკითხეთ და თუ ახლოვდე მივხვდებით რომ ჩვენ მარტო არა ვართ დაგდოცოს თქვა მაგაცმევება დიდი მადლობა ბატონო თეიმურას. ახლა იაეკელს მინდა თხოვო სცენაზე, ასევე თბილისიდან ჩამოგზავნა ქალბატონია, იგი გახლავთ საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი, ნიკო ნიკოლაძის პრემიის ლაურეატი და ყველასათვის საყვარელი ქალბატონი და პოეტი.
ჩვენ დღეს მაქვს განსაკუთრებული მისია. ეს მისია არის ორი. პირველი, ჩემს უფროს მეგობარს, დავით ახლოს, არაჩვეულებრივ შემოქმედს მინდა მიულოცო დაბადების დღე. მე ვამაყობ, რომ ესეთი კარგები ხართ თქვენ. მე პირადი საუბრებიც მქონდა სოფოსთან, მე ერთი წლის წინ ვიყავი ამ სცენაზე და კიდევ პირველი მადლობა იმისთვის, რომ ესეთი ღირსეულები ხართ. მეორე მადლობა ალბათ იმისთვის, რომ თქვენ ბევრი ადამიანის, მათ შორის ჩემი გულიც გაახარეთ მზის სარელით. და ამისათვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. გილოცავთ დაბადების დღეს და ღმერთმა აღისრულოთ ყველაზე დიდი ოცნება. მე ფიქრობდი, უნდა მეთქვა თუ არა ის ქრისტმასაც ახლა ვაპირებ, მაგრამ ასე მგონია მინანებ, რომ არ ვთქვა, ამიტომ ვიტყვი. მე მყავს ერთ-ერთი მოსწავლე, რომელმაც ერთ-ერთი ექსკურსიის დროს თქვენი ლექსი ზეპირა წაიკითხა. ეს ყველაზე ვრცელი ლექსია, რომელიც ახლა იდებ თქვენ გვერდზე. მე მთობალი ვარ, სამწუხაროდ სათაური არ მახსოვს და მე ამ საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ვინაიდანაც ისტორიკოსი გახლავართ და მასწავლებელი ვარ, ვიცი რა დგას ამ სიტყვების უკან და მე მინდა, რომ იმ მომავალთაობის სახელით ეცოტა ხანში სწავლაც დაიწყება და თავისუფლებას ვაძლევ, რომ მადლობა გადაგიხადოთ და აქვე პირობა დავდოროთ, თუ თქვენი სურვილი იქნება, მოგიწვიოთ ჩვენ სკოლაში როგორც სპეციალურ სტუმრად. მეორე მისია, ეს უკვე უფრო ამაღელვებელია ჩემთვის. მოკლედ ვიტყვი, 25 ივნის წერილის სახლში შედგა 4 წიგნის პრეზენტაცია. მე მინდა თქვენ პირადად გადმოგცეთ ეს წიგნები, საჩუქრად შემდგომ წარწერაც გაკეთებულია. მაგრამ მეორე მისია თავიდანვე ვიტყვი თქვი, რომ მე ვარ დღეს ჩამოვედი შიდა ქართლში, აქ ერთ-ერთ წიგნში, თუ შეიძლება ეს დამიკავეთება ნამდვილად, ტოპონიმიკურად არის აღწერილი 18-ე კუთხე. მე უკვე გახდი დაჭარაში, სვანეთში, ჩემშობლიურ სამეგრელოში, სადაც ციხეგოთში მოხდება ამ პროექტის შეჯამება აპრილის თვეში. ბატონო დავით, თქვენ დაგიკავშირდებით და ის საზოგადოება, ვინც აგზანდება, პირადად შეგიძლიათ მოიწვიოთ. მე სიტყვას არ გავაგრძელებ, რადგან ეს ლექსი მე სადაც არ უნდა ჩავიდე, ამ ლექსს მე ყველგან წავიკითხა. თუ რატომ თქვენ თვითონ გასაჭირდებით. შიდა ქართლი. ახალგორიდან დუშეთისკენ ფიქრით წავედი, მერე ლარგვისი და ლიახვი მოვინახულე. ქარელის გზაზე ტირიფონის ვაკეს შევხვდი და სამწებისამდე გავცქეროდი ლამაზ ასულებს. გულთან ტყარ შევხვდი, ნადარბაზებს გაცდი ადრიან, ლეხურადან კი ქსნის ხეობა წარმოჩენილა. ანანურიდან ჩინთის სოფლის ნავენახარი კიდევ არალვი, ქართლის ქედი გამოჩენილა. იალნოს ველზე როკის გვირაბს ისევ გავცქერი, რაჭის ქედამდე ვარიანი შემომეფეთა. ყორნის სურამთან ღრმად ჰაერი ჩავისუნთქე და ქვიშხეთის ჰავა ადრიანად ისე მეკვეთა. ველად გაშლილა ლიახვი და ჯავას გაივლის, ცხინვალს იკორთას რახანია სიზმრად დავეძებ. ღმერთო, მომეცი გამძლეობა, ვნახო ერწოს ტბა და ამ მაღლობზე შემეშველე, რომ არ დავეცი. და ბოლოს ნდობით აღჭურვილ პირს მინდა გვთხრა, რომ იყო გამოსული, რომ ჩვენ ხარფს ვიხდით. ეს არის და ერთადერთი უზენაესი, ეს არის სამშობლო. სამშობლოს ყოველთვის გადავუხდით ლექსების ხარში. კიდევ ერთი ჩვენი სტუმარი, დედაქალაქიდან პოეტი ეგა კვიციანი. ბატონო მიტყვი, მომიყვარხარ. სადარი ბოლოსო.
ეს მე ჩემ ლექსიკო არ წავშიგები თქვენს წინაშე მეგობარმა როდან თევდორაშვილმა გამოიტანა ეს ლექსი და მინდა მის სახელით მიულოცო დავითს კითხვას უხმობს სუნსაც და ამშვიდებს მზისკენ აღმართულა საროსავით ბრძენ წინაპრებს სიტყვით განადიდებს ჩემი ხავსისფერი სალოცავი ფრთხილად შემოაღებს გულისკარებს მალე იმედებიც აგიხდება ეს წიგნია თავს რომ შეგაყვარებს სულის მეგობრადაც დაგიდგება სახელწოდებაც რომ დაგამშვიდებს ესის შემთხვევა საოცარი მალა მოდედება სულის ეკიდეს შენი ხავსისფერი საოცარი დაბა უმიჭიერეს მომღერალი დავით ქურდიანი დავით არ გამოგივა და მე შეეცდები რომ